ცაგერის რაიონის ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა ჩაჩხიანი სოფელ მახურას მოსახლეობას შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. ადგილობრივებს ძირითადად ელექტრო ენერგიის 14 თეთრიანი ტარიფი და ჯანდაცვის ხეელმისაწვდომობა აწუხებთ. როგორც სოფლის მოსახლეობა ამბობს, მათი ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარება, რომელიც საარსებო მინიმუმზე გაცილებით დაბალია. მახურის გარდა მამუკა ჩაჩხიანი სოფელ ზუბისა და ისუნდერის მოსახლეობასაც შეხვდა. შეგახსენებთ, რომ ბოლოდროინდელი მიგრაციის შედეგად სოფელ მახურაში დღეისთვის მხოლოდ 15 ოჯახი ცხოვრობს. სოფელში თენის საკითხი მაინც მოგვივარვა. ორმაგი უნდა ვიხადოთ. არ გადაივიხდით? გვლანძღავენ, გვაგინებენ, ძალით გვახტავიებენ. ეს სოფელი და გვერდზე სოფლები და მთლიანად ეს ზონა არის უსახელაური ზონა. უსახელაური არის სოფლიოში ერთ-ერთი თუ პირველი არა, ნუ სამეულში ყოფი უძვირფასესი ჯიშის ყურზე, რომლის გუნო 120 დოლარი ეს ერთი ბოთლი სოფლიოს ბაზარზე და წარმოიდგინე ამის პატრონი ხალხი ნატრონს 30 ლარიან დახმარებს.